ლეიკემია იკურნება ამ დევიზით 22 ნოემბერს დიზაინერ თინა თირმაღალაშვილის საქველმოქმედო ჩვენება გამართა, რომელიც ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს მიეძღვნა საღამოზე შერდროვებული 5600 ლარი ფონდის საქართველოს საქმიანი ქალები ქველმოქმედებისთვის. დამფუძნებლებმა იაშვილის ონკოჰემატოლოგიურ დეპარტამენტს დადასტეს. ამ თანხით ბავშვებს ორითვის კვება დაუფინანსდებათ. ბავშვებს ახალი წელი აღნიშნული ფონდის დამფუძნებელთან თინა თირმაღალაშვილთან ერთად ფონდის თავმჯდომარე თამთა დემორიშვილმა და მომღერალმა გიორგი სუხიტაშვილმა ძმეულოცეს. ფონდის დამფუძნებლების თქმით, ბავშვების საახალწლო სურვილი ბერა ივანიშვილთან შეხვედრა. ეს იყო ჩვენი პირველი ნაბიჯი, რომელსაც მოყვა შემდგომი განვითარება უკვე და მე როგორც დღეს გავიგე, ანუ 5-6 თვის თანხას კიდე უფინანსებს სახელმწიფო სტრუქტურებიდან, გთხოვეს რომ ჯერჯერობით მაინც არ დავასახელოთ, მაგრამ ეს უკვე ძალიან დიდი ნაბიჯია, როდესაც ერთ ნაბიჯს გადადგამდა, უკვე მოყვება პოზიტიური ნაბიჯები. ახალი წელი მოდის, ბავშვებს რაღაც უნივერსიტეტი აქვს, ფიქრები აქვს, ჩვენც რაღაც სათქმელი გვაქვს მათთან და პირველ რიგში დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, დიდი მადლობა გადაგხადოთ იმ ადამიანებს, ვინც მეხმარება.